فني اونلاين بعد ده بيسهل عشان الزوج مواصفات الديكورات سيرفيس. موجود مكافحة شوبيس كيميشن سهل شوبيس كيميا سيرفيس مارك جورجيا سيرفيس سيبي مارك تولبا بلاتفورما دومين تشيك نا اوري اس اول سيل يبي ساتيسون كل بانتمي ده كابوتولي ايزولاسيس فتشه ده جيب ده كامبيناريا شوبلت شوية بودات شاید بودن چند تا لغو بسکنی داشت، یک سکان تو خرید بسکنی. پاورش رو بسکن لب سیده بوده، تا ما دیگه تو خرید چرا؟ تا ما جونیا بعد از بیت آدم فیس بوکی در مورد سوشیال مدیا استفاده می‌کنه. سعی می‌کنه که اطلاعاتی رو می‌ده. شما لامده؟ اگه تو لس از کد نبیسمیر اون خیلی اون دوستی که نبیسمیر سپرسی تو کالکشی، تا اطلاعاتی رو که نیست اگه ما بیسمیزی، از کد پاورش پایین سپرسی. شوبلابیس تریس شش تومیش از آن میکنه
over top this power surface, for example, the most common power surface is the most common. დღეს მე ვფიქრობ ესეთი საკითხი. მეორე საკითხი არის თვითონ რაღაც დღეს ვსაუბრობ სოციალურ ემოციონალურ თემებზე რა არის ზოგადად. ანუ რა კომპეტენციებს გულისხმობს სოციალურ ემოციონალურ განვითარება და მესამე ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების სოციალურ ემოციონალურ განვითარება ცოტა ისეთი რაღაცა აი გამბრუნდოვანი ჩემთვის პირადად. მე ვიცი კონკრეტულად დავუშვათ სხვადასხვა ტიპის განვითარების პრობლემის მქონე ბავშვის სოციალურ ემოციურ თავისებურებები და ვეცდები რომ ამაზე ვისაუბრო. ეს ზოგიერთი ტიპის არის ისეთი, რომელსაც აქვს თვალსაჩინო შეზღუდული შესაძლებლობა, როგორც არის მაგალითად დავუშვათ მოტორული განვითარების დარღვევის მქონე ბავშვები. ეს არის დავუშვათ თვალსაჩინო, რომელიც არის ინტელექტუალური დარღვევის ხო, მაგრამ არის არა თვალსაჩინო, ADHD არა თვალსაჩინო, სპექტრი ზოგი თვალსაჩინოა, ზოგი არა თვალსაჩინო. ისეთ ადამიანზე შეიძლება ვთქვათ ჩვენ რომ აქვს სპექტრი და ეს უკვე თხოვნე რომ ვერავინაც ვერ იფიქრებს რომ სპექტრია და ზოგ შემთხვევაში არის თვალსაჩინო. ეს არის დასწავლის უნარის დარღვევა და მეტყველების დარღვევა, რომელიც არის თვალსაჩინო, თუმცა დასწავლის უნარის დარღვევა არ არის თვალსაჩინო შეზღუდული შესაძლებლობა. ხო და აი ყველა ამ შემთხვევაში სპეციფიკა ემოციური სოციალური განვითარების არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ვიცოდეთ. იმიტომ რომ ჩვენთვის ამ შემთხვევაში როგორც ნეიროფსიქოლოგისთვის, რომელსაც პირველ რიგში ელაგება შემეცნებითი კოგნიტური რა ვიცი მე სწავლა განათლების და ასეთი განვითარება ბავშვის და მამაზე ასე ვთქვათ ამის შეფასება, როგორც წესი ეს არის რომ დაგანიშნულობა კავშირში სოციალურ განვითარებასთან და ჩვენ პრაქტიკაში პირიქით ის განაპირობებს ხოლმე ან სოციალურ ემოციურ განვითარებაში პრობლემები განაპირობებენ ხოლმე თვითონ აი უკვე სწავლის პროცესში ბავშვის ჩართულობას თუ კომუნიკაციის პროცესში და ასე შემდეგ. ანუ თუ სწორად ჩამოვაყალიბეთ, რომ ჩვენ ის სამი კომპონენტებიდან შედგება დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. მე ვისაუბრა პირველ რიგში რა კომპეტენციები იგულისხმება სოციალურ ემოციურ განვითარების ქვეშ. მე ვისაუბრა თინეიჯერები, როგორც გამომირჩევიან თავშად სხვა ბავშვებისგან რა სპეციფიკით სოციალურ ემოციურ განვითარებაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ სოციალურ ემოციურ განვითარებაზე, იგულისხმება ორი სფერო უნებრები რა. ადამიანების ურთიერთობა სხვა ადამიანებთან, ერთი ამ სოციალური მხარე და მეორე შეფასებითი მხარე, რომ ემოცია არის შეფასება სინამდვილეში. საკუთარი თავის სხვისი საშიშროების პირიქით სასიამოვნო რაღაცეების ეს პროცესის ფუნქცია ჩვენი ფსიქიკური არის შეფასებითი ემოცია. ამიტომ აი ეს სოციალურ ემოციურ განვითარებაზე როცა ვსაუბრობ, რამდენიმე კომპეტენცია, რომელიც
როგორც წესი, რომელსაც გვაკვირდებით და ვაფასებთ და რომელიც მნიშვნელოვანია ზოგადად ბავშვის მომავალ ცხოვრებაში. ეს არის პირველი ემოციური ცნობიერება, თუ შეიძლება ასე ითქვას, თვითცნობიერება, რომელშიც მართალმოცი არ შედის და ეს არის ის, როცა მე ვიცი ჩემი ემოციები, სხვისი ემოციები, ანუ ვასხვავებ ერთმანეთისგან, როცა მე ვიცი ჩემი სუსტი და ძლიერი მხარეები, მე და კოგნიციასაც ვეძახით, ხოლმე ფსიქოლოგები, მაგრამ მე მეცდები, რომ აქ ფსიქოლოგიური ტერმინები არ გამომიყენო, რომ არ დაგაბანიოთ. ეს თვითცნობიერება არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპეტენცია, რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ ემოციური განვითარების. რატომ? იმიტომ რომ როცა მე ვიცი, მე რა შემიძლია და რა არა, მე ფრუსტრაცია, ანუ მედგაცრუებაში არ ჩავარდე, მაგალითად. როცა მე ვიცი ჩემი ემოციები, დავატვირთვი სახელი, არ მომეჩვენება, რომ დავუშვათ იქ მაგალითად ცხენის მაგივრად, ეს არის ზიმი, სიტყვაზე ვიძახი. და მე ვიცი სხვის ემოციები ვარჩევებს მომენტისგან, რომ აი ადამიანი გაბრაზდა და ადამიანი ეწყინა, ამას ფრენს რომ ვარჩევ, მაგრამ ეს არის საკმარისი. ჩემი ცოდნა საკმარისი არ არის. ამიტომ მეორე კომპეტენცია ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, გარდა თვითცნობი, აი ესეთი რომ საკუთარი თავის შემეცნებისა, რომელიც სწორედ აი პუბერტატის პერიოდში განსაკუთრებით აქტიურად ამოდიდა და ჩვენ ნახავთ რა. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. აი კიდევ მეორე მნიშვნელოვანი ერთი არის, ვიცი მე რა ემოცია მაქვს და სხვას და, მაგრამ მეორეა, როგორ უნდა ავირიდო თავიდან დავუშვათ ჩემი აფეთქება, როგორ უნდა ავირიდო თავიდან დავუშვათ სხვისი გაბრაზება, როგორ უნდა მოვახერხო ამის რეგულაცია მე. აი ეს მეორე კომპეტენცია, ანუ თვითრეგულაცია, რასაც ჰქვია თვითმართვა, არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპეტენცია, რომელიც სოციალურ ემოციურ განვითარებაში შედის. ეს ცხადია, პუბერტატის პერიოდში არ აღმოცენდება, ამას ერთი წლიდან რო არის ბავშვი, იქიდან აღმდეგლიანი პროცესი გულისხმობს ამ თვითრეგულაციის და თვითმართვის სწავლებას. მაგრამ განსაკუთრებით ჩვენ ნახავთ პუბერტატის პერიოდში ამას დიდი მნიშვნელობა და რა შედის ამაში. ერთი რომ ვიცი მე, რომ გავრაზდი და მეწინა, და მეორე ეხა როგორ უნდა გავუმკლავდე ამას მე. რა ინსტრუმენტები მაქვს და რა რესურსები და შესაძლებლობები და რა ვიცი ამ რაღაცა გზების შესახებ. ეს მე შეიძლება ვიღაცა, ვიღაცები ინტუიტურად ხდებიან ამას და ინტუიტურად იყენებენ ხო, აკა ჩვენ ანუ მეცადინეობთ და ვასწავლიან როგორ უნდა ავირიდოთ ცხენა, როგორ უნდა ავირიდოთ ფაზის ასე ვთქვათ ვიღაცა რო არ დავამოყანოთ ყობიდან, მაგრამ ამას ინტუიტურად ვაკეთებ. თუმცა ამის სწავლა შეიძლება. ფსიქოლოგებს ამას ვასწავლიან მაგალითად. ვიღაცებს ჭირდებათ, რომ ეს ასწავლონ, იმიტომ რომ ამისი რესურსი თვითონ შეიძლება არ ქონდეს. მაგრამ ეს არის სწავლა, სწავლა და ყველაფერი, ფათაშობის მიგდებით. გარდა ეხა ეს სპეციალური ნიჭების მუსიკის ნიჭი თუ არა, ეხა სიმღერა ვერ გასწავლიან ესე. თუმცა შინაგანი მუსიკალური, ასე ვთქვათ, გემოვნება შეიძლება ქონდეს ამ შემთხვევაშიც, ეს შესაძლებელია. თვითრეგულაციაში ასევე შედის აი ეს იმპულსის შეკავების და გადავადების უნარი, რომელიც მე უნდა ვიცოდე, რომ არავითარ კეთილობა და ასე შემდეგ. მაგრამ ესეც არ არის საკმარისი და კიდევ არის მესამე კომპეტენცია, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ეგრეთ წოდებული ემოციური ცნობიერების კომპეტენცია. აი ჩვენ ვეძახით ამას გონების თეორიას, რომელიც აღმოცენდა აუტიზმის კვლევის კერივით, ასე ვთქვათ, პროცესში და მეცნიერებაში ცნობილია როგორც თეოდორ მანის სახელით. ეს არის სხვისი მდგომარეობის გაგება, ემპათია რაღაცა გაგებით, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ემპათია. ეს არის სხვისი განზრახვის,
სხვისი დამოკიდებულების გაგება. აი ჩვენ რო შეხედავთ ადამიანს, ხვდებით გამოხედვაზე, პოზაზე, არავინ გასწავლა, მაგრამ ვიცით ჩვენზე გაბრაზებულია, ნაცენია, შეშინებულია, დაახლოებით ხვდებით ხოლმე და იმის მიხედვით ვარჩევთ როგორ დავაბარათოთ სიტუაციაზე. ეს ყველაზე გვა მეტნაკლებად. აი ეს უნარი შედის ემოციურ სოციალურ კომპეტენციებში. ზოგს მეტი აქვს, ზოგს ნაკლები აქვს, რაღაცას პრობლემა და ეს არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი პირობა ადაპტაციისთვის, ისევე როგორც დანარჩენი ორი. ამას გარდა ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი კომპეტენცია, ისევე სოციალური ემოციური, ეს არის შვერდები. აი, ყველაფერი კენი, გავიგე, ჩემი თავის გავიგე, იზისთვის იგზები როგორ უნდა დავწერო ჩემი, დავწერო იმ გასწავლებას სიბრაზე, მაგრამ მე სოციალური ხოლმე და მე უნდა ვიმუშაო ჩემს ოჯახის წევრებთან, ეროში ჩემ რა ვიცი, მეგობრებთან, კლასში, თუ საბავშვო ბაღში, უცნობ ადამიანებთან, რომელთანაც რაღაცა ეს სკოლაზე შეიძლება მაღაზიაში კონდეს შეხება, ამ კიდევ სხვაგან. ეს არის ეგრეთ წოდებული სოციალური ჩვენები, სოციალური ნაგებს წოდებენ, სოციალური ურთიერთობის ჩვენები, რომელშიც შედის კომუნიკაცია, აი მოზრდილებსაც ვასწავლიან, როგორ უნდა ეფექტური კომუნიკაცია ვატარო. მთელი ტრენინგები ტარდება, აგერ ზოგი პიარს ასწავლის, ზოგი HR და ზოგი რა ვიცი ყველას, ფსიქოლოგებსაც ასწავლიან, ბევრ ადამიანს ასწავლიან და ბავშვებმაც ეს უნდა იცოდნენ ბავშვებიდან. როგორ უნდა იურთიერთონ სხვადასხვა ჯგუფის უცნობთან, ნაცნობთან, მეგობართან და აი ახშიდა ეს პრობლემა. გეუბნებიან ვიღაცები, რომ აი დისტანციის შეგრძნება არ აქვს. აი უცნობთან ისე ურთიერთობს, როგორც ნაცნობთან მაგალითად. ან კირქით იმდენად მოწყვია, რომ ნაცნობთან ურთიერთობს, როგორც უცნობთან. და ეს ახსნების შემთხვევა არ არის ბავშვისთვის კარგი, ხო? ანუ ეს არის ეს ჩვევები, რომელიც უყალიბდება ბავშვს, ეს კომპეტენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპეტენცია. ესევია დავუშვათ გარდა კომუნიკაციისა, აი დავუშვათ იგივე კომუნიკაციის პროცესში დაწყება, დასრულება, სხვისი, ასე ვთქვათ, იმის მიხედვით ენის შერჩევა კომუნიკაციაში შედის, როგორ ენა შეარჩიო ეს ენა, ანუ პრაგმატულ უნარზე დავთვით ჩვენ. და ბოლო კომპეტენცია, ეს არის სხვისი პერსპექტივის გაგება. ეს არ არის ემოციური ცნობიერება, ნახეთ? აი ჩვენ ვიცით ეს ტერმინი, მოგება, წაგება. ეს არის საზოგადოებაში ცხოვრების, ანუ პასუხისმგებლიანი, სხვანაირად თუ თქვა, პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილების მიღების პროცესზე. ეხლა უცნაურად მოგეჩვენება თქვენ, რომ რა გადაწყვეტილების მიღება აზროვნების პროცესია სინამდვილეში. მაგრამ როდესაც ჩვენ საზოგადოებაში ცხოვრობთ და ჩვენი საზოგადოებას ეს პრობლემა აქვს, რომ ჩვენ არ ფიქრობთ სხვა ადამიანზე, როცა გადაწყვეტილებას ვიღებთ, რომ ორივეს რო უნდა გვაწყობდეს რაღაცა და რომ მე ისეთი გადაწყვეტილება არ მივიღო, რომელიც სერიოზულ კონფრონტაციას გამოიწვევს და კონფლიქტს შექმნის, ეს ბავშვებიდან ის დაღება, ეს ხელსაყრელს მოძებნა. ანუ ჩხუბამდე და კონფლიქტამდე რო არ უნდა მიიყვანო საქმე და მე კონფლიქტოლოგი არ მომიწვიო და ფსიქოლოგი კიდე საქმის გადაჭერვა, აი ეს უნარია პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილების მიღების უნარი და ეს ბავშვებიდან გამოდგება. აი ჩამოთვალე ხუთი კომპეტენცია, რომელიც აუცილებელია, რომ ჩვენ ბავშვებიდან, ეს არ ეხება მხოლოდ უბერტაკის ასაკის ბავშვებს,
ოჯახში, საბავშვო ბაღში და სკოლაში, ამით უნდა იყოს დაკავებული. სხვათა შორის, დღეს ძალიან მოდაში ერთად ჩვენ თამაზზე შემოვიდა ეს ტერმინი სოციალურ-ემოციური სწავლება. დიდი ხანია ჩვენ ამაზე საუბრობთ, რომ სწავლება აუცილებელია და დასავლეთში ამას დიდი ხანია მიხვდნენ, იმდენად ცუდად იყო საქმე ამ პროცესში. და იმდენად დეჰუმანიზაციის პროცესი მიდის დღესთან მსოფლიოში, რომ კურიკულუმში, სამბავშვო ბაღში, აი 10 წლის წინ დაიწყეს, იქაც არ არის დიდი ხნის წინ დაწყებული, 10 წლის წინ მე გამიკვირდა, როცა ვნახე ინგლისის მონაწილეთა სკოლის კურიკულუმი, სადაც პირველი მიზანი, მისაღწევი, შედეგი დაიქნება პირველი კლასის ბოლოს ბავშვი პირველი პირველ კლასს დაამთავრებს, წერა, არ წკითხვა და არც არ თმედება. ეწერა სოციალური და ემოციური კომპეტენციები. ძალიან გამიკვირდა მაშინ. და გასაკვირი არაფერი არ არის, იმიტომ რომ აღმოჩნდება, რომ ეს კომპეტენციები და ჩვენ ნახავთ რა თქმა როცა გადავალთ უკვე სხვადასხვა შეკულტური შესაძლებლობები ჰქონდა ბავშვები სოციალური ემოციური განვითარებაზე. და რა პრობლემებს აწყდებიან ეს ბავშვები. თუმცა პირველადი არ არის სოციალურ-ემოციური კომპეტენციების პრობლემა ამ ბავშვებში. ჩვენ ნახავთ, რომ ეს არის თუმცა მთავარი ზუსტად. და ზუსტად ცხოვრებაში მთავარია. ინტელექტი არ არის კორელაციაში ამ საქმესთან. ამას გეომეტრი როგორც სპეციალისტი არ არის სამწუხაროდ. მაღალი ინტელექტი არ ნიშნავს იმას, რომ შენ გაქვს მაღალი კომპეტენციები სოციალურ და ემოციურ სფეროში. ძალიან სამწუხარო, მაგრამ ეს ესეა. ეხლა რა შეიძლება უბერდაფის პერიოდში? ეს უკვე მეორე ნაწილია ჩვენი, რაზეც მინდოდა საუბარი. ეს კომპეტენციები არის აუცილებელი ყველა ასაკში თავისი ასაკობრივი სპეციფიკიდან. ლაპარაკია ტიპურ განვითარებას ხარია. ყველა ასაკს თავისი კომპეტენციებია, აი ამ კომპეტენციაში. ხო, თავისი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ჩვენ სამი წელიწადში მე დამოწყობ ხატია. თუნდაც სოციალური ემოციური განვითარებაში რაც მოწყობ პრობლემებს მისვლა. მაგრამ აი უბერდაფის პერიოდი თინეიჯერობას ასოცირდება. იგი თავისი სპეციფიკით გამოირჩევა. რა არის სპეციფიკა? რა არის ამხვანი? და რა არის ესეთი, რა გამოარჩევს ამ პერიოდს, ეს ფიზიოლოგიებზე და ანატომიებზე და თავის ტვენი ზამთრებზე აღლაპარაკები. ეს მეტნაკლებად გასაგებია, რომ ეს არის ძალიან სერიოზული ცვლილებები, ვიცით ჩვენ, ანატომიურიც, ფიზიოლოგიურიც, ჰორმონალურიც და ასე შემდეგ. ამაზეა საუბარი, ფსიქოლოგიურ ცვლილებებზე მაგ საუბარი. პირველი ორი რაღაცაა, რაც სამი ვიტყოდი, რაც აი ძალიან აქტუალურია ამ პერიოდში და ყველა უნდა გავახსენოთ ეს ნამდვილად ესეა, ჩვენი თინეიჯერობა, ეს კომპლექტი ჩვენი პერიოდი, ეს არის დამოუკიდებლობის, ანუ ავტონომიის მოთხოვნილება. ავტონომიურობა არის წამყვანი ამაზე. 6-7 წლის ასაკში ამ დედაჩემს კალთაზე როა გამოკერებული და როიფეთება დედაჩემი რო ტუალეტში მაინც თავი დამანებე ცოტა ხანი და ცოტა ხანი მაინც ესე იგი ჩამომეხსენიო 11 წლის ასაკში და 12 წლის ასაკში ეს დედაჩემი საერთოდ არ მახსოვს და კიდე ნერვებსაც მიშლის. რატო? იმიტომ რომ მე უკვე ამ ასაკში ჩემთვის წამყვანი არის იყო ავტონომიური, დამოუკიდებელი. მე მქონდა ჩემი შეხედულებები, ესეც ამ ავტონომიაში შედის. ეს არის სოციალური ცული, სოციალურ კომპეტენციებში ცვლილებები, თქვა ის. სოციალურ განვითარებაში ცვლილებები. ეს არის ჩემი იდენტობის ძიება. ძალიან ღირა ამ ასაკში. ვინავარ, რა ვარ, რატო ვარ, ეს იწყება სწორედ ამ ასაკში. რაც არის ძალიან ხიფე,
და ძალიან ფაქიზი და ზუსტად ხმების თავშირავა. რატო არის რომ გარდაცვალების შანსის ქონე ბავშვებს აქვს ეს ძალიან სერიოზული აი ესეთი ნობიარა დამოკიდებულება გარეგნობის ამ მექანიზმებით ავი მახსოვს. ეხლა სულ ერთია ჩემთვის, მაგრამ აი წინდა რომ ესე არ ქონოდეს ან ეს რაღაცა გავიცი მოსაცმელი ესე ეხლა ამას ვერ გადავიტანე 12 წლის ასაკში აი ეხლა როგორც ზივარ მე და აი ეხლა არ მაგუხებს ეს ამბავი ხო? ხოდა მაშინ ესე ისე თხოლით მოუდა გოდიო ეს როგორ ჩამომივარდა ის ისე როგორ დამივარდა ეს როგორ ვითანს აი ასე ვთქვათ როგორ ჩანს ხოლმე თვალში და ასე შემდეგ ეს სწორედ ამ ასაკისთვის არის დამახასიათებელი და სწორედ ბევრი პრობლემა ანორექსიიდან დაწყებული აი ესეთი გარეგნობით ის მოხოპია შეჭამეჭო რომ შენი თავი რო ანუ და შენი ხოლი და შენი პირი და ასე შემდეგ ეს ამ ასაკში ხდება სწორედ და ესეც აი ამ იდენტობის ძიება და მესამე ღირებულებები. ამ ასაკში იდგება საკითხი, რომ პატარა როცა ვარ ექვსი წლის ასაკში, მე როგორც მიღებულია ჩემ ოჯახში რა არის ეთიკური და მორალური პასუხისმგებლობა. აი ამ ასაკში ეგრე არ არის, მე უკვე ვაკრიტიკებ ამას, მე არგუმენტები მოყავს, რომ აი მე ვიცი რა არის ეს ეთიკური თუ არ ვიცი პირიქით. აი ღირებულებები და მაინტერესებს ეს ჩემი არჩევანი მორალი მორალთან როგორ მიმართებაშია და უშუალოდ ეთიკასთან როგორ მიმართებაშია და ეს არის კალკი ეს პრობლემები ხდებიან ხოლმე ამერმი რაღაცა კრიტიკული და აი ესეთი დამოკიდებულებები ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ სხვანაირი რა აი ესეთი ზნეობრივი პიროვნება პიროვნება რომელიც ფიქრობს ესე არ ჩამოყალიბდება ეს სწორედ ეს სამი ძირითადი მომენტია ემოციალური სოციალური განვითარებაში ცვლილებების მაგრამ ემოციურ განვითარებაში ცვლილებების ასევე ძალიან თვალშისაცემია როცა ჩვენ ხედავთ აი ეს ჩვენ ეს ვეძახით ხოლმე საქანელას აფეთქოს სფეროში ხან კახასიანზეა ხან ცუდხასიანზეა და თვითონაც რომ მეთქვი რო ეკითხები რომ რამდენ გაყენა ამ ცუდხასიანზე არ ვიციო და დაიხარდე ერთოს სიტყვაზე ან რატო წირის ან რატო უხარია აი კარგად გაგზნობიერებული არაა ხოლმე აი ესეთი ლაბილური ემოციური მდგომარეობა აი დამახასიათებელი და რატო კითხვას უნდა უსვათ როცა აი ესეთ მდგომარეობაშია ადამიანი და არ ვიცი და ეხა რა ეს ერთი აფექსი ძალიან ძლიერია ხოლმე, აი იმიტომ ეძახით ჩვენ საქანელას, აი ძალიან ძლიერი ხო, აი გამოვა ყველანაირი წყობიდან და ფეთქდება, ან შუბელგეუნება, რომ აი ინდიფერენტურია, საერთოდ ვერ გაიგებ მის ემოციას, საერთოდ ვერ გაიგებ რა აწუხებს ან რა უხარია, აი სრულიად ინდიფერენტური სახით იყურება. ესეც შედის აი ამ საქანელაში, როცა ორი პოლუსი გვაქვს და შუა არსებობს. რაც ვისიც გვეშინია ჩვენ უფროსებს. ყველას გვეშინია გარდატეხის ასაკის, იმიტომ რომ ლოგიკას ვერ იგებ. და ლოგიკას ვერ გაიგებ, იმიტომ რომ აი ესეთი ვითარებაა. ლოგიკას გაიგებ მარტო ერთ შემთხვევაში, როცა შენ გაქვს სრული კომუნიკაცია, კინოგე შინია, შენ გწირდება მუდმივი კომუნიკაცია ბავშვთან, ამ შემთხვევაში გარდაცვალების ასაკში, ვინც არის, და ანუ პუბერტატის პერიოდში, მუდმივი კომუნიკაცია რაც არ უნდა უსიამოვნო იყოს ეს. ეს ერთი, ასევე შენ გწირდება როგორც უფროს, შენი ემოციები, აი სწორედ ეხება გვახსენე კომპეტენციები, აი აქ გადგება ეს კომპეტენციები. შენი ემოციების გაგება რა გაგიზიანებს შენ შუბლში, ეს არ არის ეს ცხოვრება. და ისე შეიძლება. და მისი ემოციები ეხმარები ემოციების გახმოვანებაში და აი ამ რეგულაციაში ეხმარები რეალურად. ანუ შენ მონაწილეობ მისი კომპეტენციის, ემოციური და სოციალური კომპეტენციის გაცვლილებაში და შენს იგივეს იგივეს.
ეს არის ის სპეციფიკა, რაც კიდევ განვითარებაში რაც ჩვენ ხედავთ. აი ესეთი ის რაც ჩვენ გვაშინებს, ის რაც არის რევოლუციური და კიდევ ერთი რისკის შეგრძნების არარსებობა. ბევრი მიზეზი აქვს ამას, მათ შორის ფიზიოლოგიური, მაგრამ ფსიქოლოგიურზე ვილაპარაკებ. ჭკუის დარიგებასაც კი არა ხოლმე ამის მარტო ჭკუის დარიგებას, არგუმენტაციის პროცესზე აქვს მნიშვნელობა. აი ამ რატო ამაში გეხმარებათ მისი ავტონომია და აი ეს შესაბამისად ავტონომიასთან დაკავშირებული დისკუსიის სიყვარული. მაგრამ ჩვენ ფუქვეზე რატო დისკუსია? გვესახება, ნუ აი დაღლილი ხარ, დრო არ აქვს. Да, гинда ро етқи, როგორც იყო ისე უნდა იყოს. Да, ისიდე გეკითხება, რომ რატო ესე და სხვანაირად და ამაზე ნერვები აღეშენება საერთოდ. აი, სწორედ ეს არის ყველაზე უსიამოვნო ამბავი პუბერტატის პერიოდში, როცა რისკი შეგრძნება არა და ამავე დროს ეს ასაკი პრუსია მეტყვისას მეტი ახასიათებდა ახალი გამოცდილებების მიღების სურვილი. ექსპერიმენტები. ეს არის ახალი გამოცდილება ყველაფერში. ურთიერთობებში, რაღაცეების გასინჯვაში, რაღაცეების მოსინჯვაში და ასე შემდეგ და ერთისმხრივ ეს არის ჩემთვის დიდი პლუსი, იმიტომ რომ ეს არის ცნობის მოყარეობის და მომავალი შემეცნებითი განვითარების წყარო და მეორე მხრივ ეს არის ძალიან სერიოზული საშიშროება იმისთვის, რომ შარში გაიყვეს ჩვენი შვილი. მაგრამ ჭკუის დარიგება ზავზე არ აქვს, როგორც ესე. ამიტომ ჩვენ აღვწერთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი მოთმინება გონზე გავთქვათ, შევინახოთ, მოუთმენლობა გონზე გავდავთოთ და ეს არის რეალურად, აი მშობლებს განაცხადების ასაკი ქონდა ბავშვი შულს, რომ თქვა ოლში. წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ველი და არ და არ უნდა დაიწუნოთ, დავიხალე ამდენი ლაპარაკი, დავიხალე ამდენი შიში, ამდენი ერთი და იგივეს გამეორები. ჯერ ესეთი ყველაფერი ენერგიას დავიწყოთ აქედან. მეორეც ერთი თავარი უნდა გააკეთო, თავარი რა არის? დისკუსია შეფასების გარეშე. ეს ყველაზე ძნელი გასაკეთებელია, რომ კიდევ მოციქნო ეს. თმა ფუკური, ხანდახან, რომ ისე გამოგიყვანს ხობიდან, მაგრამ უნდა იფიქროს სწორედ ამაზე, რომ შენ ასაკეთებელია. რომ შენი კომპეტენციები გადახსენდეს ემოციურ სოციალური განვითარების, უნდა ინიციატივა და ნახე შენ, რომ შენ ხარ ადგილობრივი და დაგეზიანებული ხარ, ვიზე პროცესს იმაზე გეშინია, ხო? თუ გაბრაზებული ხარ, თუ წინს ავტორიტეტი აღარ ხარ. ყველაფერი ერთად ხარ. ეხა ჯერ შენ ხარში გაიყვე გენსვა. გაიყვე კარგად აბარახჩეს. ჩაის უნდა და გაიყვალე. და მე დაელაპარაკე ამ შენს. ორი მომენტია ამ პერიოდში, როცა ჩვენ აი ამ შიშისგან ნახეთ რა შევით. ან ერთი უკვე როგორც ქართველებს ზოგადად ორი პოლისი უკვე შუაში არასოდეს არ ავარ და აი ამ ოქროს შუამდე არასოდეს არ აკვაკ. ან ყველაფერს აკრძალავდა ჩემი სიტყვა, ესე იგი მერწყვი და მორჩა. ან მეორე უკიდურესობა შენ როგორც გამიხარდება, აი ჩვენ ვეძახით ყველაფრის უფლების მიმცემი ამ ვისტილი და ორივე არ დამოუკვეველი, რაც უნდა უცნაურად გოგეცვენო. ორივე ერთი ერთი შედეგია გოგონით. მინდა გითხრათ. აი შუალედი არის ძნელი, იმიტომ ის არის ომი. ომი კარგი გაგები. რომ შენ რეალურად იმას კი არეომები, შენ თავს ეომები, რომ აი როგ ეზარება, აი რა გაგაზებული რო ხარ, აი რა დისკუსია აღარა სასალ ბოლო, მაგრამ შენ მაგებული ხარ ეს დისკუსიო და დამიჯერე რომ ეს დისკუსია არის წამალი. წამალია. არ შეიძლება გზანება. ოღონდ ამ დისკუსიის მე თავს ახალ დატოვებ. მე მოგერგება და გეტყვის რომ ისი რა, აი მე ვიფიქრე. შენ არ მიქვია რა ხარ? შენ უბრალოდ არ დომენტები მოყავდა რაღაცები არ ვენე.
დაახლოებით მოუყევი შეიძლება თოლაზე კენი თქვა და გიგებია და მე გეტყვი რო იცი რა აი მე ვიფიქრე ბევრი და ალბათ ესეთი გადაწყვეტილება მიიღე რომ აი ესე გონია რომ სწორია და ეს გადაწყვეტილება რომელიც პრინციპში თქვა ძილობდა ხომ საუბრობ ხომ ეს გარეშე და აი ეს სპეციფიკა ამ ტიპური განვითარების ყველაზე საინტერესო ასაკია და ყველაზე მართლა ყველა ეშეია თქვენ მშობლებს ისეთი მხიფე ძალიან აი ძალიან ისეთი საფრთხილო ანუ ძალიან მხიფე ეგავები რო ემოციური სფეროზე ზღვაზე გადის სოციალური სფეროზე გადის ფაზა გადის და ამან სახში აღდგება ხო პიროვნება მე რო ვიტყოდი რომ აღდგება მაგრამ ზოგადად აი პიროვნება გასაკეთებელი პატარა ბავშვის პიროვნებას ვერ დავაბრალებ ხო ინდივიდია და უკვე პიროვნების ჩამოყალიბება სწორედ ამას აქედან იწყება და ამიტყვარი ამიტყვარი შეიძლება ხოლმე რომ აი ისე ჩამოყალიბდეს რომ ეს იყოს ჯანმრთელი ფსიქიკურად ჯანმრთელი ხალისიანი ასე ამომო ადამიანი თავისი ცხოვრების კმაყოფილი და ეს თქოს ესეთი მარტივი მოთხოვნებია და რა გავიხედ გამოვიხედებით აქეთიკი დღევანდელ ჩოყოფაში ბევრასა საფერმინო საფუძველად მოვაჩენთ ის ფრეში დარჩეს განსაკუთრებით პანდემიამ საერთო დაფცანე რომ მითხო ძალიან შეარყია ჩვენ მენტალური ჯანმრთელობა და აი მესამე ნახოთ უნდა გავაკეთოთ მე თუ არ გამიჩერებთ არ გავჩერდები და რამდენი ხანია ჩემია თქვა თუ რამდენი მაგრამ მაგრამ ამ მეტი მანდობა და გადავიდეთ ახლა აი ამ საფუძვლები რომ ჩვენ ვიცით რა არის სოციალური ამოწურული კომპეტენციები და რამ დამოუწყოთ ადამიანს და რა შეიძლება ადამიანს იმისთვის რომ ქონდეს ჯანმრთელი დამოკიდებულება საკუთარი თავისადმი თუ შეფასება შედის ამ თვითცნობიერებაში პირველ რიგში გონებრივია და სენსიტიური როდესაც არის მოზარდი გარემო სხვა როგორ მიყურებს განსაკუთრებით სენსიტიური არის მიმართ ეს თუ შეფასება ძალიან შავთვეშია ხოლმე სწორედ აი ამ ასაკში თუმცა ადრეც პრობლემები აქტონა ბავშვის შეფასებასთან დაკავშირებით და ამაში ჩვენ ვართ ხოლმე უფროსები და უფროსი გარემოცვა დამნაშავე. ეხლა რა შეიძლება, როცა განვითარება არ არის ტიპური. როდესაც რაღაცა სფეროში ბავშვს პრობლემა, არა მშობლობა რა სფეროში. იქნება ეს სენსორული სფერო, იქნება ეს მოტორული სფერო, იქნება ეს მეტყველების უშუალო სოციალური ემოციური კომუნიკაციის პრობლემები, როგორც აუტიზმის შემთხვევაში ხდება და ინტერნეტი ამასთან კორელაციაში არ არის, როგორც ეს მინდა გითხრა ასევე. ეს არის მასწავლის პრობლემები აქ სოციალურ და ემოციურ განვითარებას ასევე ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია. მე არ ვილაპარაკე ამიტომ ხოლმე აუტიზმის სადაც ეს არის ძირითადი როგორ ვიქრათ გამოვლინებები ხო ამ მდგომარეობის და სპეციფიკა აუტიზმის არ არის არც ენა არც ინტელექტი არის სწორედ ეს იმიტომ არ ვაპარაკო ამ უნდა დავეხმარო ენა ვისაც განვითარებულია, იმასაც არ უნდა. ენის გამოყენება. ამიტომ ამაზე მარტო არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს მეტნაკლებად ჩვენ ვიცი, თუმცა უშუალოდ სოციალური და ემოციური კომპეტენციები არ კომპრომეტირებული. და ჩვენ ვიცით, რომ ასეთ ბავშვებს, ასეთ ინდივიდებს ჩვენ უნდა ვასწავლოთ ეს. აი ეს კომპეტენციები თავისით არ განვითარდება მის მდგომარეობიდან გამომდინარე. და ეს არის მეტნაკლებად სწავლებადი, დამოკიდებული არის იმ ბავშვის რესურსებზე მომდინარე. და ის ხუთი კომპეტენცია სხვადასხვა რეცეპტი, სხვადასხვა სტრატეგიი ისწავლება როგორც წესი, სწორედ აუტიზმის შემთხვევაში. მაგრამ აუტიზმის შემთხვევაში ეს კარგად ჩანს.
როცა თუნდაც კარგად განვითარებული მაგა ფუნქციურ პროცესებს დაკრია, ხო? ეს არ მიყვარსები მაგალი და დაბა ფუნქციური. აი ისეთ ადამიანებში ინდივიდებში ვისაც ძალიან კარგი ბეინობრივი განვითარება აქვს, იმ ადამიანებსაც ზუსტად ისევე უჭირთ სოციალურ და ემოციურ სფეროში და კომპეტენციებში და იმდენი ენერგია ჩემთვის უთქვავთ ბევრს, რომ იმდენი ენერგია ეხარჯება ამაში, რომ გარედან ეს არ ჩანს. იმდენი ენერგია, რომ მე არც თავი არ აქვს. და მისთვის თქვენთვის რაც არ არის ენერგო ლოგიკა დანახარჯი ამაში, ხო? ცაცია მომნოა. იმისთვის უსია მომნოა, მაგრამ იცი, რომ ეს გასაკეთებელი აქვს. და აკეთებს აკეთებს თავად. ანუ აი ეს თვითცნობიერება, აი ეს სოციალური ჩვევები, ესენი ნამეცადინები რა თქმა უნდა. იმეცადინა, მაგრამ უფრო მეტი ენერგია ეხარჯება, ვიდრე მეორეს, ვინც ეს ნაკლებად იმეცადინა. და ვისაც ეს ბუნებრივად დაბარე, ჩვენ უჭირდება მეცადინეობა, ვისაც ბუნებრივად და იმასაც უჭირდება მეცადინეობა. მაგრამ ვისაც ეს აქედან დიციამოდებას ესებელი ეს ადამიანი, მისთვის ეს ძალიან იმიტომ რომ ცუდი ადამიანია, არა იმიტომ რომ მისთვის ეს არის ძალიან ძლიერი სტიმულაცია, ძალიან ძლიერი. აი სახეში ყოლება ბავშვები დაკავებულები თვალში არ მოცხა, არა ძლიერი სტიმულია მისთვის ძალიან. და ამიტომ ჩვენ არასოდეს არ დაძაბოთ კიდე თორე თვალის სტრესია. არ უნდა მოგყვება. ამ თემაზე თერაპევტები არ დაგან ადამე თანხმებიან ამაში. მაგრამ ჩვენ ნეიროფსი კომპლექსი ცოტა სხვანაირად ვუყურებთ ამ პროცესს. ჩვენ არ ვაიძულებთ, რომ კიდე თუ არა სწავლში შემოხედე. აი ესე გვიჯერო ხოლმე სათამაშო, სათამაშო მოწონს სახესთან. და იმას უყურებს და იძულებულია რომ ეს მოვიდა ინფორმაციაში. და აი ეს არის პირველი კომუნიკაციის, რაც არ მოწონს იმას აკეთებს. და ჩვენ ეს ჩანს, ეს ვიცით მეტნაკლებად სპეციალისტებმა მშობლებმა, ვისაც შეხება ავტიზმის სპექტრთან. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რას გრძნობს ბავშვი დასწავლის უნარის დამყარებით. ჩვენ არ ვიცით, რას გრძნობს ბავშვი მეტყველების განვითარების დარღვევით. ისეთი კაც კი, რომელიც დიდად არ ჩანს. აი, ძალიან გამოხატულ მეტყველების დარღვევაზე გიყავს და უფრო. აი, ნუ, ცოტა ისეთი მძიმე ლექსიკონი აქვს, აი, შობელიც რო გეუბნება, რომ აი, კარგად განლაგებულად შეიძლება ვერ მოგიყვეს, მაგრამ აქა ისეთი დიდი პრობლემაც არ არის, ნუ რა მოხდარი. ჩვენ არ ვიცით, რას ფიქრობს ეს ბავშვი და რას გრძნობს. ჩვენ არ ვიცით, რას გრძნობს მაგალითად ბავშვი, რომელსაც აქ ADHD, ორატობის დეფიციტი და ჰიპერაქტივობა. საერთოდ არ მოინტერესებს, იმიტომ რომ დაანალიზებს. თუ ჩვენ გონია, რომ ეს ჩვენ გვძნობთ მარტო. და ის არაფერს არ გრძნობს. და ამაზე ვისაუბრო, გარდა იმისა, რომ აუტიზმის სპექტრის დროს ყველა ის კომპეტენცია, სოციალური და ემოციური დონალიზმის ჩამოთვალე ცხადია არის კომპრომენტირებული. და ქცევითმა თერაპევტებმაც ისწავლიან, პრობლემას ისწავლიან, ბევრმა ადამიანმა იცის, როგორ უნდა ავარჯიშო ბავშვი იმისთვის, რომ მეტნაკლებად დაეწყოს, ვისი პერსპექტივა დაინახოს, ვისი პოზიცია გაიზიაროს, გაზიარებული თამაში ისწავლოს, ეს ყველაფერი არის სოციალური ემოციური კომპეტენცია. მაგრამ როდესაც ბავშვი არ უყურადღებო და ხმამცალა, არ ჯდება, ნუ ასე უკან უნდა დიო საბავშვო ბავში, სახლში უკან უნდა დიო, ყველაფერი უნდა შეახსენო, ეხა ხელი დაიხსე, ეხა ხელი დაიბანე, ეხა ისეთენი, ეხა ისეთენი, მასწავლებელი ჩივის, შობელი ჩივის, ყველა ჩივის, და დამოკიდებულება ნახეთ როგორია ამ ბავშვის მიმართ.
აი შეგვიძლია გიქხებით ხოლმე, რომ აი ერთი მომენტი გაიხსენ, თუ შეიძლება, როცა შეიძლება არაცნობა. და არ უბრალოდ გააკეთო რაღაც, არა, არ მოითხო. აი ერთი მომენტი შეგვიძლია ამ ტიპის ბავშვზე მასაუბარი ხარ. დაიხსენებენ. თვითონაც კი არ უნდა, თვითონ შეგვიძლია კი არ აი ესეთი ვერ შეიქმნა. და არ შეიძლება ეს კონტენტი გავსო. არ შეიძლება. ერთი მოთხოვნები არ შეიძლება და რა შეება ეს ნახე? თქვენ შეფასება, წეს და. და განსაკუთრებით ეს ხება კომპარტამენტ სერვერების ბავშვი. ხშირად უთქვა ქერტის. რომ მე ვარ დებილი. მე არ ხოდეს არაფერი არ გამომდის. მე ხედა სერვერების უშვი რა თქმა მოუყვდები. აი პლატფორმა კომპონენტი შეიძლება ვიატაკიდან ამა მე ყველას უშვი ნერვის არავის არ ჭირდები. გარდა არაფერი არ ატყობა ჩვენი ერთი კარგი მამაზე ჭკვიანი. თქვენ გონიათ ინტერნეტის პრობლემა რა შეიძლება? მსგავსი არაფერი. ყურადღების პრობლემა, ზოგჯერ ყურადღების პრობლემა არა, ვიცი ჰიპერაქტიულია და ვინც ჰიპერაქტიულია, იმუნსი შეკავების პრობლემა და ნახეთ რა. აი ის რასაც ჩვენ თხოვთ ადამიანებს სოციალური და ემოციური კომპეტენციები არ უნდა აღწევდეს ეს კომპეტენციები ნახეთ. გეუბნებია რომ აი ვერ გავიგე ესე უცნობ ადამიანს შეიძლება დაელა პარაკოს. აქ ეს ანუ დაი ექსპერტული კონფერენცი თუ არ დაგემაპარაკება ის ისე დაგემაპარაკება თუმცა ვითომ ძღვადები ნაცრომი შენობი პრაგმატული ხარ ამასაც პრობლემაა ისევე როგორც პატრი კონფერენცია შესაბამისად აი ეს სოციალურ სიტუაციებში ვერ ყველა ხშირად არის ასეთი ბავშვების ჩახვრა ნახეთ რატო მთელი კლასი ერთიანდება ხოლმე ამის წინააღმდეგ ჩემი ბრალია იძახებდა სოციტაზე საწყალი რატო ნახე ეს იმპულსები კავებს და ვერ იგებს რომ ვიღაცამ რაღაცა რომ უთხრა სხვა სიტუაციაში ეს რაღაცა იმერიდან არ უნდა თქვას ბავშვობაში გამხსენებ ჩვენი თავი ხო რაღაცა ჯგუფები აყარში შენთან ვიღაცამ რაღაცა თქვა და შენ სხვაგან წამოწდა ეს იმიტომ კი არა რომ სპეციალურად გინდოდა ვიღაცები არის ამიტომ სპეციალურად აკეთებენ წამი შენ გულყვილო ადამიანი და ვერც დაუშვებ რომ ამან შეიძლება სერიოზული პრობლემები მომიტანოს. აი ესენი არის სამბავშმა. ეს უნდა გასწავლოთ. ჯგუფის მამებმა. და ეს ძალიან სერიოზულ პრობლემებს უქმნის, ნახეთ. ADHD-ის კონფა. ბევრად უფრო მეტს ვიდრე თავის სიყვარულსა და უყურადღებობა. აი გოგოებს შეიძლება უყურადღებობა კი არ თავს. ასე რომ ნახოთ. ამას გოგო თავს ვიცის, რაღაცა ზენაკეთებს, ჩაკეტილია რაღაცა ესეთია და მას აღმოჩნდა ამ მომენტში რა თავარია. თავის ვიცის. მაგრამ ეს არის ძალიან საშიშის კარგად ყოფნა. იმიტომ რომ როგორც ესე ასეთ გოგოთა დეპრესია. როგორც შიგნით საკეთილი, რაღაცეებს ვერ მიყვება, რაღაცეებს სოციალურ სიტუაციებს ისიც კარგად ბელიგებს, აი სოციალური და ემოციური კომპეტენცია არ ყოფნის და იჩვენება, რომ დასცინიან, როცა სინამდვილე შეიძლება დაწინონ, ფიქრობს, რომ ვიღაცა გამარჯვებულია სინამდვილე შეკრე არ არის, ანუ აი ესეთი რამეები აწუხებს ამ ბავშვს და მშობელი ამ დროს მოითხოვს არ უხურებს მის ემოციურ მდგომარეობას. იმას აინტერესებს გაგვეთილები ის დაბლა თუ არა, მუსიკაზე წავიდა თუ არა, პირველი კლასი არის თუ არა, ვიღმეთეს თუ რა ინტერესია. და ჩვენ მოგ ძალიან სერიოზული სოციალური ემოციური პრობლემები, რომელიც კიდე უფრო ამწვავებს, აი აქ მივედით ახლა ახამდე კარგადების ასაკში, იმის მაგერად რომ შეგვიდა როგორც წესი იგი ბუდება კარგადად მე რა გაფუბერ და პსიქოლოგი ხოთ მოგდა ნოდე მაგრამ არა საბედნიეროდ აა გმადლობა
ეს ყურადღების დეფიციტს და ჰიპერაქტიობას ამწვავებს მძიმე ემოციური მდგომარეობა. აი, რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ. პროფილს რო უყურებთ ხოლმე, ეს ყურადღება ისეა ჩამოვარდნილი ამ დროს არსებითი ADHD არაა და ეს მუშამხსიერებაც ისეთი ჩამოვარდნილია რომ ტრისას მხოლოდ შფოთვის გამო. მხოლოდ შფოთვის და ემოციურად ცუდად ყოფნის გამო. რაც უფრო მეც ცხოვრ, რაც უფრო მეც აი ესეთ რაღაცებს ადებენ, ასე ვთქვა, ისერზე, მით უფრო უარესება ამაში მდგომარეობა. მით უფრო უარესებს აკეთებს და რა გონია შუბლს და მასწავლებელს ჩინაზე აკეთებს. აი პირველი ტექსტი ეს არის ხოლმე შუბლის, რომ მე მგონია, რომ ეს ჩემ ჯინაზე, ჩემი სიკვდილი უნდა, ჩემ ჯინაზე შვება. არ შვება. თავის გაჭერვებია. დასავლის უნარის დაღვევა. დასავლის უნარის დაღვევი არასოდეს ჩვენთან მეტად ბავშვი არ მომდის. აბა რა მომდის? ცელის და ემოციური პრობლემები. ეს არის უცელი, ეს არის უწესო, ეს არის უპასუხისმგებლო, ეს არის ასეთი და ისეთი. შემდეგი რა გვაქვს მე ჩვენ აღმოვაჩენი მესამე კლასში რომ გვაქვს კომპლექსი უკვე აბერა უძდებით მაშინ როცა იგი დაგება ის მომენტი რომ წავიდა რაღაცა მოთხოვონ და ჩვენი ერი გავკალავების მექანიზმი აქვს მე რომ ვიტყვი ისე უნდა დაიარეს რომ ვეღარ ველაფერი ვერ შეამჩნიო პრობლემა რა გვაქვს? ნახეთ, მე ასეთი ბავშვი ბაზუკამდე, რომ მე თუ თქვა არ შემიძლია, აი ესეთი ელემენტარული რაღაცა, რამდენი ამბავი რაღაცა გავგებარდი, აი ეს ასოები უნდა გავიგო რა, ჩემი ყველა კლასელი ამას აკეთებს, ესე იგი ნება სულები. ესე იგი მე არც არაფერს ვარ შემიძლია. ანუ გენერალიზებას აკეთებს თავისი თვითშეფასების ყველა დანარჩენ სფეროში, და აი ეს ცნობიერება, გაგიწმინდა პარაკე, კომპეტენცია ერთი, სოციალური ემოციური, აქ ძალიან სერიოზულად კომპონენტირებო. ძალიან დიდი დრო გჭირდება ხოლმე ჩვენ, სწორედ დასწავლის უნარის დარღვევის მქონე ბავშვებს, ვერ რომ კითხო, არ ჭირდება აკადემიური თერაპევტი პირველ პლანში და ნეირო ფსიქოლოგი, ჭირდება ფსიქოთერაპევტი. აი ეს თავის თავში თეთრობას ვეძახით ჩვენ. ჩვენ ვთქვათ რა ჩვენ თვით დაჯერებულები უნდა ვიყოთ, არა ადეკვატი არა, ეგეთებიც არსებობენ, ხო? უყვარდება როგორია რომ შეუნია და იცის. არა, აი უნდა იცოდეს რა შეუნია და რა არა. უნდა იცოდეს რა არის მისი სუსტი მხარე და ამის გამო დეპრესიაში არ ვარდებოდეს. და არ ემართებოდეს რაღაცა საშინელი შფოთვა და არ მქონდეს აი ეს უარყოფა მთლიანად ნეგატივიზმის ასაკობრივი. ეს კონტერაპევტები და ჩვენ სანამ ფსიქოთერაპევტები გამოჩნდებოდნენ ასპარეზს ძალიან დიდი მისი სტოგები ხვები ჩვენ ვიწერდა სწორედ ამის გაკეთება და შობლები იყვნენ რომ კმაყოფილები არიან ის მოუვანე ბავშვი რომ იქნა ის სამბოს და თქვენ კიდე აქ რეებით ახალ დაკავებული რაღაცა გაუგებარი თამაშები რომ ბავშვმა თავი იგრძნოს ადამიანად. თუ არ იგრძნო თავი ადამიანად, ღირსეულ ადამიანად, ვერ აკადემიურ სფეროში ვერ წარწევა წინ. აი ესეც სოციალურ ემოციურ სფეროს როლი აკადემიურ განვითარებაში. და მეტყოლების განვითარების დაღვევების მქონე ბავშვები, თუნდაც ისეთი, რომელსაც მარტო ჩვენ რომ ამიშვენებთ მეტყოლების თერაპევტები, ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს კომუნიკაციაში და სოციალურ ურთიერთობებში, იმდენად რომ მასწავლებლები აუტისტები არიან. არაფერი მსგავსი არა. იმიტომ რომ ჯერ ესეთი ვერ იგებს კარგათვის სწრაფ აი ესეთ ლაპარაკს. მეორე ცეკი თვითონ არ ყოფნის ლექსიკა, რომ შენთან ესე შემოვიდეს. მესამე ცეკი ამიტომ არის იზოლირებული თავისი ასე ვთქვათ კლასელებისგან.
ბავშვებიც იცით თქვენ აგიპები არიან როგორ პირდაპირ და ხისტა კაფასებენ ესე ბავშვებს შეიძლება დაცნიან კიდეც და დაცნის ობიექტი იყოს ეს გავლენას ახდენს მის სოციალურ ემოციურ კომპეტენციებზე და შედეგად უბრუნდება ისევ სასწავლო პროცესს და მის მიღწევას რომელიც ბუნებრივი აქ ძალიან დახვეწილი საკმარისია ბავშვი გაიგოს თქვენი დაჯერებული გახდეს ქონდეს არის ორი თვით ნობიერება და ის ფორმა შეუძლია და რა იგივე უნარების პირობებში მასწავლებლები კითხულობენ რაოქენის ამბავსო აქვე აღგვქმნია უბრალოდ სოციალური და ემოციური კომპეტენციები მოელმატა მე კი არაფერი შესაბამისად აი ეს რომ გავითვალისწინოთ ჩვენ რო შევაჯამოთ ხა შეჯამებისკენ წავიდე, ყველაფერი ეს რო გავთვალისწინოთ, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ მთავარი ბავშვის განვითარებაში არის მისი ფსიქოლოგიური კარგად ყოფნა, ცუდი სიტყვა, კეთილდღეობა თუ ვამბობ ხოლმე ჩვენ, მაგრამ კეთილდღეობა ცოტა კარგად ყოფნა ზუსტად ის სიტყვა, ფსიქოლოგიურად და ემოციურად კარგად როცა არის ბავშვი, არა მნიშვნელობა ტიპური განვითარების, ატიპური განვითარების, ამას მნიშვნელობა არა საერთოდ. ასეთი ინტელექტის, ისეთი ნიჭის, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა აქვს ამას. რამდენად, როგორი თუ შეფასება აქვს ამას, რამდენად ჯანმრთელი, რამდენად თვითეფექტურია, ანუ იცის რა შეუძლია და რა არა და რაც არ შეუულია იმის გამო, ესე იგი, არ ემართება რაღაცა საშინელი ფრუსტრაცია და იმედგაცრუება, წაგებაზე და ეგეთ რაღაცეებზე, ესე არის აკიდებს. და რაც მთავარია, ამბავს აქ აი ამ კარგად ყოფნის განსავლეთ, თავის თავადი ღირებულება. სოციალურ ემოციურ განვითარების ხელშეწყობა ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ბავშვმა და ადამიანმა ჩვენ სოციალურ ემოციურ განვითარებაში ჩვენ მოვაჩინოთ ჩვენი თავი თავის თავადებულება. აბანაცი და ბავშვს თუ არ მიაჩნია, რომ ის არის თავის თავადი უნიკალური არსება, სულები არ აქვს მნიშვნელობა როგორი, თავის თავადი ღირებულება მის გარშემო არსებული პროცესებისთვის და მათ თვალებში ირეკლება სიხარული, პატივის ცენა. აი ბავშვები ხშირად მოვნებენ პატივს ამოცანენო. და ხუმად აქვს და არ აქვს არამე ამბებზე. ეს ოკეი. დროის თავის თავად ირეკლება არ ჩანს. პატივის ცენა და ღირსების შექმნა, როცა არ აქვს პატ ამ ძალოვითარებ და ეს მხოლოდ სოციალური და ემოციური კომპეტენციების განვითარებით. არ აქვს მნიშვნელობა კიდევ ფორმული ტიპური პატივის თუ ეს არა მის წინსულაზე ლაპარაკი არის ელემენტი და მის ჩამთელ პიროვნებად ჩამოყალიბებს. ჩვენ თვითონ ვიცით, რომ ეს ის არის, ჩვენი აუდიტორია, რომელიც ჩვენს